ოპოზიციის კონსოლიდაცია და სისტემური ზეწოლა ოცნების მთავრობაზე, როგორ გრძელდება რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლა და რა სტრატეგია უნდა დასახონ პოლიტიკურმა აქტორებმა. დისფუნქციური ალიანსი ლიდერების სასამართლოს გადაწყვეტილების მოლოდინში და ვიქტორ ყიფიანის ინიციატივა, რომელიც თავისუფალი არჩევნების მოთხოვნაზე პარტიების შეთანხმებას ეხება. თუ არჩევნები არ დაემსგავსება არჩევნებს და არ იქნება სამართლიანი, მაშინ ჩართვა სიყალბის გაფორმება იქნება. მასში მონაწილეობასაც ვერ მივიღებთ, ასეთია ყიფიანის პოზიცია. რომელმაც მზაობა გამოთქვა ითანამშრომლობს ყველასთან, ვინც მზადაა თავისუფალი არჩევნების იდეის გარშემო კონსოლიდაციისთვის. ჯერ საქართველოს მზადა ოცნებასთან სალაპარაკოდაც. ციხიდან გავრცელდა თემაზე ელენე ხოშტარიას წერილი, რომელიც მიესალმება აქტიურ მოქმედებას თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების მიღწევის მიზნით. თემაზე ჩემი კოლეგა ნინი ბალანჩივაძე მუშაობს, ის ახლა მოგვასმენინებს ამ თემაზე გაკეთებულ შეფასებებსაც. ნინი, გისმენთ. საჭიროა დიდი ეროვნული ერთობა და საერთო გამოწვევების გარშემო გაერთიანება. ჩვენ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ ჯერ საქართველოს წარმომადგენელს და ის გვეუბნება, რომ პარტიას დაწყებული აქვს კონკრეტული ნაბიჯები, მათ აქვთ კონსულტაციები ამ მიმართულებით კონკრეტულ პოლიტიკურ სუბიექტებთან თუ პოლიტიკურ პარტიებთან, მაგრამ ჯერ პარტიაში არ ასახელებენ ვინ არიან ეს პირები, ვისთანაც პარტიამ უკვე დაიწყო კონსულტაციები, ამბობენ იმას, რომ ეს ყველაფერი გამოჩნდება მომდევნო დღეების განმავლობაში. ისინი აპირებენ ასევე დაუკავშირდნენ სხვა პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიებს, იმ წარმომადგენლებს, რომლებიც მიიჩნევენ, რომ კონკრეტული ნაბიჯები არის გადასადგმელი იმისათვის, რომ ქვეყანაში ჩატარდეს დემოკრატიულ და თავისუფალ გარემოში არჩევნები. მე მაყურებელს ვეთქვი იმას, რომ გასულ კვირას სწორედ ჯერ საქართველოს დამფუძნებელი ვიქტორ ყიფიანი საუბრობდა აქტიურად არჩევნების საკითხთან დაკავშირებით. მისი პოზიცია არის ის, რომ თუ შევა პარტია ამ შემთხვევაში არჩევნებში, მაშინ ეს არჩევნები უნდა იყოს იმ თამაშის წესების შესაბამისი, როგორცაც გულისხმობს საერთოდ დემოკრატიულ ქვეყანაში არჩევნების ჩატარება. წინააღმდეგ შემთხვევაში ამას აზრი არ აქვს. შესაბამისად დღეს გვიდასტურებენ ჯერ საქართველოს წარმომადგენლები, რომ ამ მიმართულებით მიმდინარეობს აქტიური კონსულტაციები, უნდა დასხდნენ ოპოზიციური პარტიები ერთი მაგიდის გარშემო და მათ უნდა აწარმოონ კამპანია მათ შორის საზოგადოებაში, რა არის ქვეყანაში დღეს მთავარი გამოწვევები და რა უნდა გადადგას, რა ნაბიჯები უნდა გადადგას ოპოზიციურმა სპექტრმა იმისათვის, რომ არჩევნები ჩატარდეს დემოკრატიულ გარემოში. იმისთვის რომ რაღაცა შეიცვალოს, ვინმე უნდა დაიწყოს განსხვავებული მოქცევა. რაც მეტი, მით უკეთეს. ეხლა საჭიროა ერთი, არათუ ოპოზიციური, არამედ საერთოდ ფართო პოლიტიკური, საერთო ეროვნული კონსენსუსი, ესეთ ბანალურ საკითხზე, როგორიც არის გვინდა სამართლიანი არჩევნები. ჩვენი წინაპირობა მომდევნო არჩევნების შესასვლელად არის ერთადერთი, ეს არის სამართლიანი არჩევნები. ანუ არჩევნები, რომელიც მართლაც რაღაც ახლოს არის დემოკრატიას. ან საერთოდ არჩევნებთან, იმიტომ რომ დღეს როგორც არის საერთოდ საარჩევნო სისტემა დალაგებული, ეს არის რომ უკვე არჩეულია. ანუ დღევანდელი საარჩევნო სისტემით საარჩევნო უბანი არის რეალურად ნოტარიუსი და მიდიხარ გასაფორმებლად, რომ ვირჩევ ქართულ ოცნებას და კიდევ ვინ პარტიებს, ვინც ქართულ ოცნებას უნდა, რომ იყვნენ წარმოდგენილი პარლამენტში თუ ხელისუფლების სხვადასხვა ორგანოებში. ამრიგად ესეთ არჩევნებში მონაწილეობისას ჩვენ ვერ ვხედავ. ჯერ საქართველოს პოზიციებს არჩევნებთან დაკავშირებით იზიარებენ სხვა პარტიების წარმომადგენლები, მათ შორის ჩვენ ციხიდან მოვისმინეთ ელენე ხოშტარიას გზავნილი, რომელიც ამბობს, რომ ამ მიმართულებით უნდა დაიწყოს კონსულტაციები და კონკრეტული ნაბიჯები უნდა გადადგას. ჩვენ ვესაუბრეთ იმ პროდასავლური ოპოზიციური პარტიების ალიანსში შემავალ პარტიებს, რომლებიც ასევე მიიჩნევენ იმას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა დაიწყოს აქტიური დებატები. მათ შორის მე მაყურებელს ვეთქვი, რომ ალიანსის გეგმებში არის, უпростоრად მოთხოვნებში არის 6 პუნქტიანი მოთხოვნა, სადაც სალსახად არის საუბარი იმაზე, თუ რა ნაბიჯები უნდა გადადგას ოცნების ხელისუფლებამ იმისათვის, რომ დემოკრატიულ გარემოში ჩატარდეს ეს არჩევნები. ეს გულისხმობს საარჩევნო გარემოს რეფორმირებას სხვადასხვა მიმართულებით, მათ შორის იმიგრანტების ჩართულობას არჩევნებში, რაც შეზღუდა ქართულმა ოცნებამ. შესაბამისად, ალიანსში შემავალი პარტიები თანხმდებიან იმაზე, რომ ისინი არიან მზად ამ საკითხთან დაკავშირებით დაიწყოს კონსულტაციები, მათ შორის ეს გაწერილი არის ალიანსის მოთხოვნებში და გარდა ამისა, მთავარი კითხვა არის, რა
ასაკეთებს ამ მიმართულებით პროდასავლური ოპოზიციური პარტიების ერთობა. ეს საკითხი წამოიჭრა დღის წესრიგში მას შემდგომ, რაც ჩვენ მოვისმინეთ ნიკა გვარამიას მხრიდან, რომ ამ ეტაპზე ალიანსი არის დისფუნქციური. მან ჩვენთან გააკეთა ახსნა განმარტება, რას გულისხმობს ამ ყველაფერში. ის ამბობს, რომ კონკრეტული შედეგები ამ ეტაპზე არ იდება ალიანსის მუშაობის შედეგად და ეს არის გამოსასწორებელი. ამ მიმართულებით უნდა გადაიდგას ნაბიჯები, რაც შეეხება არჩევნების საკითხს. ის ამბობს, რომ ეთანხმება ყველა იმ ადამიანს და პოლიტიკოს, ვინც ამბობს, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით უნდა დაიწყოს აქტიური საუბარი და ერთადერთი რა შემთხვევაშიც აქვს საერთოდ აზრი არჩევნებში შესვლას, ეს იქნება დემოკრატიული გარემოს მიღწევა. რამდენი წელი უნდა ვიკამართოთ, დისფუნქციურობა ნიშნავს იმას, რომ რაღაცა შედეგებს და ძალიან აქტიური იყო ორგანიზაცია, შედეგებს დებდა ორგანიზაცია არასწორ სიტყვა, იმიტომ რომ ეს არ არის ერთი მთლიანი სხეული, ხო? ეს არის მიზნის ირგვლივ სამოქმედოდ გაერთიანებული ხალხი, მოქმედების დეფიციტია. ახლა შეიძლება ცალკეულმა პარტიებმა თქვან რომ ჩვენ მოქმედებთ, აი სხვა არ მოქმედებს. მე მიზეზების ძიებაში და თითის გაშვერაში არ ვარ. მე მინდა რომ მოგვარდეს ეს პრობლემა. ალიანსს ნათქვამი აქვს რა მიაჩნია არჩევნებად და იქ არაფერი განსაკუთრებული არ წერია, რაც საბაზისო დემოკრატიის პრინციპებს ოდნავ მაინც ცდებოდეს. და ბატონი ყიფიანისგან სასიამოვნო იყო იმის მოსმენა, რომ იგი დიახაც იბრძვის ბრძოლის სამართლიანი წესებისთვის. ჩვენ უახლოესი თვეების ამოცანა გვაქვს, რომ მივახციოთ ნამდვილ არჩევნებს. ის თავდასხმები, რომელიც მუდმივად ხორციელდებოდა ნაციონალური მოძრაობის, მათ შორის მისი დამფუძნებლის მიხეილ სააკაშვილის წინააღმდეგ, თავისთავად არასაქმიან გარემოს ქმნიდა ალიანსში, რაც საბოლოო ჯამში სხვა ასე ვთქვათ აქტორების მიერ ეხაც არის უკვე დამტკიცებული. ალიანსში თუ რამე გაკეთებულა, პირველი უნდა აღინიშნოს ის, რომ 6 პუნქტზე შეთანხმება არსებობს, აბსოლუტურად რაციონალური 6 პუნქტი გახავთ, მაგრამ რაც შეეხება ზოგადად არჩევნებზე საუბარს, ივანიშვილისგან რაღაც კეთილი პოლიტიკური ნება არ არსებობს და ვერსია არსებობს. ამიტომ უნდა გააგრძელდეს წინააღმდეგობა, ზეწოლა უნდა გაძლიერდეს, ამაზე უნდა ვიფიქროთ, როგორ გავაძლიეროთ წინააღმდეგობა, რომ საბოლოო ჯამში ვაიძულოთ ეს ადამიანი, რომ სამართლიან თანასწორ გარემოზე ასე ვთქვათ, გარემოში ჩატარდეს საბოლოო ჯამში არჩევნები. ამ დროს კი ქართული ოცნება რამდენიმე მიმართულებით ებრძვის პროდასავლურ ოპოზიციურ პარტიებს, მათი აკრძალვის სარჩელი არის საკონსტიტუციო სასამართლოში. გარდა ამისა, განაჩენი უნდა გამოიტანოს თბილისის საქალაქო სასამართლომ პარტიების, პროდასავლური ოპოზიციური პარტიების ლიდერების საქმესთან დაკავშირებით გულისხმობ ეგრეთ წოდებული საბოტაჟის საქმეს და ამ ფონზე ისინი მათ შორის დისკრედიტაციის კამპანიით არიან დაკავებულები. ამ გაერთიანების მიმართ შალვა პაპუაშვილმა გააკეთა განცხადება, როგორც ალიანსზე, ასევე ჯერ საქართველოს ინიციატივაზე. მან თქვა, რომ არ აქვს მნიშვნელობა ვინ გაერთიანდება, რისთვის გაერთიანდებიან, ისინი არიან გარიდან მართულები. ჩვენ ახლა შეგვიძლია ოცნების პარლამენტის თავმჯდომარის ეს განცხადება პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ. ნახეთ, რამდენი კომბინაცია უნდა შემოთავაზონ საზოგადოებას, არ ვიცი. საზოგადო ხდება, რომ საბოლოო ჯამში ამ პარტიების გაერთიანებით ერთი კომბინაცია დგება და ამიტომ ეს ყველა ფერი უკვე დიდი ხანია გაშიფრული არის. ჯერ საქართველოს დაარქმევენ, კვლავ საქართველოს თუ წინ საქართველოს, ეს ამ დონეზეღა არის მათი ფანტაზია, რომ რაიმე ახალი სახელი მოუფიქრონ სხვადასხვა გაერთიანებას. ისინი არიან უცხო ქვეყნების ინტერესების გამტარებლები და ასე თავაზობენ, იმას ცდილობენ მხოლოდ რომ ვინ მიყიდის ძვირად თავის თავს უცხო ქვეყანას იმისთვის რომ აქ თავისი ინტერესები გაატაროს. ეს არის 21 საუკუნის ხიბლი, რომ დღევანდელ სამყაროში შადიმანები, ამე ფარული კი არ არის და ეს ჭორმართალით კი არ გადაიცემა, პირდაპირ ეთერში ვხედავთ შადიმანების გზას. უკვე საინტერესო არის, როგორ განვითარდება პროცესები, როდის დაიწყება კონსულტაციები არჩევნების თემასთან დაკავშირებით. მაყურებელმა უკვე მოისმინა პროდასავლური ოპოზიციური პარტიების, სხვადასხვა პარტიების წარმომადგენლების პოზიციები. ისინი აზრს მხოლოდ იმ შემთხვევაში ხედავენ არჩევნებში შესვლის, თუ ეს ჩატარდება იმ წესებით, რასაც მოითხოვს დემოკრატიული არჩევნების პრინციპი. წინააღმდეგ შემთხვევაში ამბობენ, რომ იქნება იგივე, რაც წინა ორი არჩევნების შემთხვევაში.